Me var şey yaptı Dimitri olarak bence. Çam et etmiş. Medresinde kavak etom, steak için çürü sosit, karnıya dikne ba, şemtuali kartofili de desertten dikne ba lavak eki inakit. Kulinari için tam interesli, orit listin de aklıma bir tradisyon sertfet listi kavi. Zaten ne atma onda prosesi tizaliyen kasar tabi da tamam şu tebilde tiyaris çöndüs. Magram, kuelaze, kuelaze sasiyam onu aris, roşe uçamam sarmaz. Ყველაზე მეტად ოჯახში ჩემი გაკეთებული საჭმელი მომწონს. ესე ამორჩევა რთული არის, რაც გავაკეთე, ყველაფერი კარგად გამოვიდა. მაგრამ მე ყველაზე მეტად მომეწონა, რაც მე გამიკეთებია გემოთი ან სტეიკი, რასაც დღეს გაკეთებთ. ან კიდევ ბურგერები. სხვადასხვა ქვეყნების სამზარეულოს კერძებს სინჯავდა. Ama interesi bir tam yok var. Am çimçor sos şişedis, tacrili okra huşi, niori, marili pilpili, titakis marçlebi, da şimdik çoğusam titsi març da zeytun hissetsi. Gündat რომ თქვენი კარტოფილი უფრო ხარშ უნდა გამოვიდეს გამშალოთ შეჭოთ პირველად ვაკეთებ ესეთი სახით შევწვარ კარტოფილს და ძალიან მაინტერესებს როგორი გამოვა ისეთი გამოდის როგორც მინდოდა თან პირველად ვაკეთებ და ძალიან გამიხარდა ძალიან ლამაზად გამოიყურება აი შეამოწმები ხა თუ არ იმზად და თითქმის არის სულ ცოტა აკლია მე ხშირად ვიმზადებ ჩემი საჭმელს და ჩემ ძმასაც ვუკეთებ მაგრამ Zogcer, teatçı mı tarafı sormet, ina gamit, soup, spulyon, sesi saçmalıps. Zalen gemri olsa kesefs. Dede çemi ki nimzade sormet, ina gamit sadil olsa lunch magrab. Me dila bit tu etmen istedim tuhiyet, saus mı soğuk etem sormet, zalen gemri olsa. Kar kiti xalas tuğ etem, trans kartopul şu zemodan tavuşmut çotas. Asıl amas şirdeba, damdari karakiyat kumunda. Daçkletili niori ertiçali, oregano, marili da pilpili. Ეს არის ავსტრალიური შავი ანგუსის პიკანია, ძალიან კარგი ნაჭერი არის და ყოველთვის მე ვარჩევ სტეიკის ნაჭერს, რადგან ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორები არის, რომ კარგი სტეიკი გამოგვივიდეს. Აი მაგალითად, ადამიანი რო იტყვის, რომ ცხემიანი სტეიკი უნდა, ვინმე იყიდა აი აქ რო აქვს გვერდებზე ძალიან ბევრი ცხიმი, მაგრამ ეს არ არის მნიშვნელოვანი. აი აქ შუაში როგორც ახლა არის, თვითონ კუნთში შიგნით რო არის ცხიმები, ის არის ძალიან მნიშვნელოვანი სტეიკში. მე ამას ახლა დავაყრი ცოტა მარილს და პილპილს. და გვერდებზეც კარგად უნდა ეყაროს და ასევე კარგად ბევრი უნდა დავაყარო, რადგან ნაწილი ჩამოვარდება შეწვის პროცესში. Უბრალოდ როდესაც ვიდეოებს უყურებდი როგორ უნდა გამეკეთებინა ან რო აკეთებდნენ უბრალოდ
Maşin, anu im videoshi tvitonats izaxta ra, ra aris nishnovani, kargi rom gamagvida steiki da akdan utsi, rats moqtrevit amtsos. Zalyan gakurvabuli aris kholme qvela, vints dankhulobs rom meveunebi dedachems ai es jobia da isara. Ցած ունա միակցիոտ ძალიან დიდი ყურადღება, როდესაც აკეთებ სტეიქს. Მაგალითად, ზეითუნის ზეთი ძალიან ცუდი არჩევანი არის სტეიკისთვის, ჩემი აზრით, რადგან ის ძალიან დაბალ ტემპერატურაზე უკვე აურთქლება და ჩვენ ზეთი და ტაფა გვჭირდება ძალიან ცხელი. ჩვენ სტეიკი მზად არის უკვე და მას უბრალოდ ნავაცალოთ. Დაახლოებით 5 წუთი დასვენება, რომ ეს მისი წვენები რაც ძალიან გემრიელი არის და ასევე აწვნიანებს და არბილებს ხორცს, შიგნით დარჩეს და არ გადმოიქცეს ეგრევე. ახლა სტეიქს, რომელიც უკვე დავჭერი, დავადებთ ჩვენ ჩიმიჩურის სოუსს. ეს სოუსი ძალიან უხდება სტეიქს და არა მარტო სტეიქს, მაგრამ ჩემი აზრით ყველაზე მეტად სტეიკისთვის არის. ესეთი გამოგვივიდა ჩვენი კერძი სტეიკი და შემწვარი კარტოფილი. ძალიან ლამაზად გამოიყურება და კმაყოფილი ვარ მე როგორც გამოვიდა ის. ახლავე დავაგებოვნებ და გეტყვით გემოს. ეს სირთულე არ არის არანაირად რაიმე საჭმლის გაკეთება. ერთადერთი რაც არ მოყვარს ინგრედიენტი რომ ავიწყდება ან რომ ეგონა რომ მქონდა და არ მაქვს და აღარ ვაკეთებ ამის გამო ძალიან ნერვი მეშლება ხოლმე ამაზე. არ მყავს ესე განსაკუთრებულად ფავორიტი შეფი, მაგრამ ძალიან გამიხარდებოდა რომელიმე ცნობილი ქართველი თუ უცხოელი შეფი რო თუ გასინჯავს ჩემ გაკეთებულ კეთს. პროფესიასთან დაკავშირებით ჯერ დაზუსტებით არ ვიცი, მაგრამ ძალიან მინდა რომ გამოვიდე ამ ორიდან ერთ-ერთი. ან შეფი, ან კიდევ ფეხბურთელი და ორივე შემთხვევაში ძალიან გახარებული ვიქნებოდი, ორივე ძალიან კარგი პროფესია არის. რაც არ უნდა გამოვიდე, ჩემი აზრით ყოველთვის ვიქნები კულინარი, მაგრამ შეიძლება რომ ეს ჩემი პროფესია არ იყოს, ეს იყოს ჩემი ჰობი.